ევროსაბჭოში ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ევროკავშირი ქვეყანაში ადამიანის უფლებების მდგომარეობით და საქართველოში მიმდინარე დემოკრატიული უკუსლით შეშფოთებულია და საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს მხარი დაუჭირონ ქართველი ხალხის ევროპულ მისწრაფებასა და ქვეყნის ევროინტეგრაციის გზას. ევროსაბჭოში ევროკავშირის წარმომადგენლობა ასევე წუხილს გამოთქვამს, რომ ხელისუფლებამ დროულად არ მოიწვია არჩევნებზე დასაკვირვებლად ეუთოოდირი. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციის ორი ლიდერი ცოტა ხნის წინ შეიწყალეს, სხვები დაკავებულები არიან და მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ ძალადობა განხორციელდა. საქართველოს ხელისუფლებამ პატივი უნდა სცეს შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლების გამოხატვის უფლებას, გამოიძიოს სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მიერ ძალის გადაჭარბებული გამოყენების ყველა ბრალდება და პასუხისგებაში მისცეს პასუხისმგებელი პირები. ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის დაცვისა და სამართლიანი სასამართლო პროცესის უფლების უზრუნველყოფის აუცილებლობას. ვიხსენებთ, რომ ფუნქციონირებადი სამოქალაქო საზოგადოება ნებისმიერი დემოკრატიული სისტემის კრიტიკული კომპონენტია. ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს უზრუნველყოს, რომ მისმა დინამიკურმა სამოქალაქო საზოგადოებამ შეძლოს შეზღუდვების გარეშე ფუნქციონირება და აქტიურად, ინკლუზიურად და მნიშვნელოვნად ჩაერთოს პოლიტიკის შემუშავების პროცესში. მოვუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას გააუქმოს გადაწყვეტილება 7 დამოუკიდებელი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციის საბანკო ანგარიშების გაყინვის შესახებ. ასევე მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას შეასრულოს ვენეციის კომისიის ყველა მიმდინარე რეკომენდაცია. ვწუხართ, რომ საქართველომ არ მოიწვია რეგიონული და ადგილობრივი ხელისუფლების კონგრესი მოახლოებული არჩევნების დასაკვირვებლად და დროულად არ გასცა ეუთოს დამოუკიდებელი ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის მოწვევა. ხაზგასმით აღვნიშნებთ ევროკავშირის მზადყოფნას მხარი დაუჭიროს ქართველი ხალხის ევროპულ მისწრაფებებს და ქვეყნის გაწევრიანების გზას, თუ საქართველოს ხელისუფლება შეცვლის ამჟამინდელ ქმედებებს. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც უერთდებიან ალბანეთი, ანდორა, ისლანდია, ლიხტენშტაინი, მოლდოვა, მონაკო, მონტენეგრო, ჩრდილოეთ მაკედონია, ნორვეგია, სან-მარინო, უკრაინა და გაერთიანებული სამეფო. ევროსაბჭოში ევროკავშირის წარმომადგენლობის განცხადებას აფასებენ საქართველოში. ტიპის განცხადებას აკეთებს ყველა და უკვე ძალიან ბევრი თვეა, ხო? იგულისხმება ის, რომ არ უნდა მიიღონ კანონები, რომელიც სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებებს ზღუდავს, არ უნდა დააკავონ პოლიტიკური ოპონენტები და ევროპული ინტეგრაციის პროცესი, რომელიც შეაჩერეს და რიტორიკა, რომელიც არის მკაფიოდ ანტიდასავლური და კონფრონტაციული, უნდა შეჩერდეს. ანუ სისტემური გადატვირთვის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა აქვს ევროპას ძალიან დიდი ხანია, თუმცა ნუ ივანიშვილისგან მკაფიოდ ჩანს, რომ ის არ აპირებს არანაირი გადატვირთვას, ამიტომაც ქართული ხალხის მიერ არის ისევ ყველაფერი გასაკეთებელი. ეს განცხადება არის ძალიან ლოგიკური, იმიტომ რომ ხედავთ ქართული ოცნება ბოლო წლების განმავლობაში როგორ მიდის უკუსლით დემოკრატიიდან და დემოკრატიას ცილდება, შესაბამისად ევროკავშირი მუდმივად ცდილობს, რომ შანსები მისცეს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ევროკავშირს ჯერა ქართველი ხალხის განწყობის და იმას, რომ ქართველი ხალხი რეალურად იმსახურებს ევროკავშირში ყოფნას. სამწუხაროდ ამ განცხადებებში არასოდეს არ არის ხოლმე კონკრეტიკა. რას ნიშნავს თანამშრომლობა? თანამშრომლობა იმას ნიშნავს, რომ აქ მეორე ფრონტი გავხსნა, LGBT პროპაგანდა გავაჩაღო ბაღებში და სკოლებში, რასაც გვეუბნებიან ევრორეზოლუციებით. ალბათ ამაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, ხო? ევროპარლამენტის რეზოლუციებში რაც არის, მათ ოფიციალურ მოთხოვნებში რაც არის, რომ ჩვენ გამჭვირვალობა არ უნდა გქონდეს თურმე გამჭვირვალობის კანონი, ყველას უნდა გქონდეს და საქართველოში გამჭვირვალოდ არ უნდა იცოდეს საზოგადოებამ, სად იხარჯება უცხოური ფული, ნუ რას უკაცრავად. LGBT პროპაგანდა უნდა იყოს ნაცვლად ტრადიციებისა, ნუ რას უკაცრავად და მეორე ფრონტი უნდა გაიხსნათ და ნაცვლად მშვიდობისა, ასევე ნუ რას უკაცრავად. თუ ამას გულისხმობენ და სავარაუდოდ ამას გულისხმობენ, ეს არ არის თანამშრომლობა, ეს არის მტრობა და სხვათა შორის თანამშრომლობთ იმ საერთაშორისო ინსტიტუტებთან, ევროპულთან, რომლებიც ყოველ კვირა, ხან ორჯერ კვირაში აფასებენ საქართველოს დემოკრატიულ პროცესს, კორუფციასთან ბრძოლას და ჩვენ კორუფციასთან ბრძოლაში ოცეულში ვართ. უკრაინა კორუფციონერ ქვეყანად პირველ ადგილზეა, როგორც კორუფციონერი ქვეყანა და მოლდოვა მესამე ადგილზეა. რომელ ქმედებებზე გვესაუბრებიან? პირველი, თუ საქართველოს სახელმწიფოში არის მასობრივი კანონდარღვევისკენ მოწოდება, ვიათ ლაპარაკობენ დამხობაზე და რევოლუციაზე. არა მხოლოდ ლაპარაკობენ, გასული თვეების განმავლობაში პოლიციელებზე პირდაპირ თავდასხმებს აწყობდნენ. ამაზე კანონმა მოითხოვა პასუხი. ამას დავანებოთ თავი? ესე ზოგადი საუბარი კურსის შეცვალი არ გამოვა. შემდეგი, თან პოლიტპატიმრებს ეძახიან და გაათავისუფლებთო. მაშინ უნდა თქვან, რომ ეს კონკრეტული პირები ამის გამო არიან ტყუილად დაკავებული და მათ ეს ქმედება არ ჩაუდენიათ. ასეთ რამეს ვერ ამბობენ, იმიტომ რომ ეს მტკიცებულებები არსებობს.